ჩემი აზრით ბიზნესის წარმატებისთვის მნიშვნელოვანია კონდეს სწორად ჩამოყალიბებული მიზანი, მოთმინება რა თქმა უნდა და შრომის მოყვარეობა. ალბათ ამ სამი სინთეზია ნიჭი. თუ არ მოხდა სწორი გადანაწილება ამ სამის, ალბათ ნიჭი არ რეალიზებული ხდება. ყოველთვის ვცდილობ ვეძებო რაღაც ახალი, არასდროს არ მიზარება ინოვაციის ძებნა და დროის დახარჯვა ამაში და ეს ყოველთვის წარმატების საწინდარია. ასე მნიშვნელოვანია ბიზნესში დაიწყო ისეთი რაღაცა, რაც ჯერ არავის არ გაუკეთებია. ეს ერთი მხრივ რთულია, რადგან ამის გამოცდილება არავის არ აქვს, თუმცა მეორე მხრივ ეს გაძლევს კომპეტენტურ უპირატესობას, რაც პრინციპში გარანტია ბიზნესის წარმატებისთვის.